მოდი ძმაო, მე მჭიქით მე მინდა ყველაფერი უნდა თქვა და მოდი ის ჩემ ერთი თქვი. არა, ლენინი სტალინი უნდა მოვიგონო. მამაჩემს უყვარდა ხოლმე და მე ის სტალინი აქ ახვიჩა. არა, არა. ჩემ სახლში არავის მოუგონებია სტალინს მე ვერ დავლო ძმაო. არა, არა. წეღან აგინებდი და ეხლა თუ ვინდა სალობი. მეუბნებოდა ხოლმე ცხონებული მამაჩემი რომ შვილო მანამ მოვკვდებიო ერთი. ზემო სტალინის სტალინის ლექსი იცოდა მამაჩემო და დამამახსოვრდა მე ეგ აი. ხო, ლექსი თქვი ძმაო. ხო. ერთია სტალინი, მაგრა მაგრა უყვარდა სტალინი და სტალინი უნდა ადიდონდა აქონი, მაგრამ რუსებმა იმათ გაუღიეს. ჩვენ ჩემ ფეხემ გავიგეთ. ქართველო ხალხო რამ დაგაღონა? საქართველო მაგას რისთვის არ ღირდით მოთმას აზარი? დღეს საქართველო ტერის და გოდერს სოხ ჯუღაშვილი ნეტავს სადარი. სად არის მისი ფეხების ტვერი, მისიანერი სიფურ წყინვარე, ნუთუ ქართველებს არ გაგვიზდია მის სამშვილო ყოფილა გორი. არა შვილებო, არა დედებო, არა შუქით მისი ნაზარდნო. სტალინი ტერსა, სტალინი ჩვენი ბელადი იყო, არ დაივიწყოთ იგი არასდროს. სტალინი ტესს არ ისხავს ზარავდა, მას რომ ღალატი ქონდა გულში მტრის საგანისა დაგვიფარავდა. მოდი იოსებ ვისარიონი ჯუღაშვილის მოღონება ყოფილიყო სა. ვერ დავლო მე მაგ სადღე დიდი ბოდიში. არა, ჯუღაშვილისას ვერ დავლო ძმაო. ეგ იყო არა. ხო. არა, რა სხვა შეეძლო. ბიჭო რა გაგიკეთა კარგი, აი სტალინმა რა გაგიკეთა კარგი საქართველოს რა გაუკეთა? სტალინი გამოკეთდა. არაფერი. მაგას პოლიტიკური. მაშინ მე ლექსად ყოფილი აი ერთი სინამდვილე რო თქვა მაგარტვინიანი კაცი იყო ეხლა. სინამდვილე აგერ ისა სამშობლო წაართვა აგერ ჩვენთვის არაფერი არ გაუკეთებია. აგერ ცხინვალი წაგართვა. ან დაილოცე რაღაცა მოდი მაშინ სხვას ვიტყვი. მოდი ემჭიქიჭა ბიჭებო, რაღაც სტალინი არ გიყვართ? ერთი იმპატრონეს მოღონ მეც არ მეტყვი. მოდი ემჭიქიჭას მო. აი ეს ბიჭები, წეღანი ბიჭები მოვიგონე და მოდი ის კუთხე მინდა დავლოცო ძმაო ის კუთხე მინდა დავლოცო რომელი კუთხე და ლექსად ბიჭებმა იმ ბიჭებმა ძმაო დატოვეს თავად სოფელი. რამდენი სოფელი დაიკარგა ცხინვალის რაიონში, ხეობაში. კეხვი, აჩაბეთი, თამარაშენი, ქურთა, ძარწემი. ყველა წაიღეს, ყველა გაძარცვეს. კიდე? მაგრამ რა უყო ძმაო? ერეთი შეჩემა. ერეთი. ისევ, ისევ. შენ რა ისე გალაქტიონ ტაბიძე, ენაცე უყვარიყარ. შენ ხო გალაქტიონ ტაბიძე იცი? გალაქტიონ ტაბიძე მახშარვაში რა გიდებო სათანადო ნეთები ჩავეხტი და გაიგებო. გაუმარჯოს. გალაქტიონ ტაბიძეო და გაკვე მასხვრიზეო, იცი? ეგ რა ვიცი, მოპირად გონია შეგან. გაიგებ. გაუმარჯოს ძმაო. საქართველოს სადღე სადაც შობილ ვარ, გავზრდილ ვარ. და და მის როლია ის არის. რაც მეჯავლება რა. სად მამაპაპა მეგულვის იმათი კუბოს ფიცარი. დაუძახე. არ გავსვი სამშაბ სასაყდეებსა არ გავსვი ჩემე ჩემ სამშობლოს არ გავსვი სხვა საყდეებსა უკვდავებისა ხეზე და მე რა ვიცი იმ პატრონები. შენ დაუძახო. ვინ არის ამის მაგაცი? რა მაგარი არეული ხარ. აა ვიზაჩეს.